განკითხვა როგორ შემოიპარება ხოლმე. გასაგებია რომ ხარ ადამიანი ეკლესიურ ცხოვრებას რომ მისდევს, ნუ ხა პირდაპირ ესე ქვების როლას არ იწყებს ვიღაცის მიმართ. ყოველ შემთხვევაში ეს მაგრამ ჩვენ გვაქვს განჟის უნარი. ჩვენ აუცილებლად ვარჩევთ სიკეთეს ბოროტებისაგან, შავც თეთრისაგან. Და ხანდახან ეს შავი არის მოძალადე, რომელიც შემოიჭრება ჩვენ ცხოვრებაში, ჩვენს ყოფაში, სამშობლოში, ეკლესიაში. შავი, ცუდი, მართლა ცუდი. ჩვენი განჟის აპარატი, რომელიც გვაქვს, გონება ხო გვაქვს, იწყებს მუშაობას, რა სახელებს არ ხმებს, ეს ცუდი, ეს ცუდი, ეს ცუდი. მაგრამ აი აქ არ ყოფნის გონიერება და ეშმაკის გვეხმარება და როცა ვსაუბრობთ რაღაცა ცუდზე, ცუდის შემოქმედ ადამიანს იმ ცუდთან ვაიგივებთ და ვარდებით განკითხვის ცოდვაში. ვავიწყდება რა, რომ ის ცხოვრება რო გამელო, რაც ამ ადამიანმა გაიარა, იმ ოჯახში სადაც დაიბადა, მასთან ერთად მეც ყოფილიყავი და მასთან ერთად აი როგორც მის ძმას მეცხოვრა და ყველა ეს გზა გამევლო და მოვსულიყავი, სადაც მოვიდა ის, მეც იქ მივსულიყავი. კაცმარიცის მერას ვიზალდი. და ეს განკითხვა, რომელიც მუდამ ქტანჯავდეს უნდა ქტანჯავდეს, განკითხვა არის ის ცოდვა, რომელიც ჩვენში თუ დამარცხდება, ვაშინ ჩვენ შეიძლება არ გქონდეს სიწმინდე და მაინც ღმერთი ვიხილოთ. და ამის სიტყვების საფუძველს, ამის თქმის საფუძველს თავად ქრისტე იძლევა. ნუ განიკითხავ და მეც არ განგიკითხავ. და თუ ქრისტე არ განგვიკითხავს, ანუ არ განგვიჯის, არ დაგვიჯის ის, რასაც ჩვენ ვერ ვერებით საკუთარ თავში, უფალი იომებს და უფალი განგწმენს. იმიტომ რომ არ განვიკითხავთ, იმიტომ რომ უფალს არ ვართმევთ მსაჯულის პოზიციას. და კიდევ მეორე, აი შეიძლება ადამიანმა სხვა რაღაც ხორცილი ცოდვა დაამარცხოს უფრო ადვილად, ვიდრე განკითხვის ცოდვა. ანუ ეს განკითხვა საზიზღარი ცოდვა არის. კიდევ მეორე, იმიტომ რომ ის აშკარად გამოვლენილ ბოროტებას თითქოს არ უკავშირდება და უკავშირდება ჩვენ ზუნარს დავარჩიოთ კეთილი და ბოროტი. ფათაშორის კეთილი და ბოროტის გარჩევა კიდევ უკავშირდება ადამიანის ცოდვას. ამით გაამაყდა ადამი. აი მეცოდინება რა არის კეთილი და ბოროტი. შენ შეიძლება კეთილი და ბოროტი გაარჩიო, მაგრამ ეს არ არის საკმარისი ჭეშმარიტების დასადგენად, იმიტომ რომ ჯვარცმული ავაზაკი აშკარად ბოროტული ცხოვრები ცხოვრობდა. და ავაზაკი იყო და მკვლელი და ათასი უბედურება. მარიამ ეგვიპტელი აშკარად ბოროტის ცხოვრები ცხოვრობდა. მაგრამ ჩვენ თუ გამჯდით მას ამ ორ ადამიანს მისი ცხოვრებით და განაჩენს გამოუტანდით, ხო არ იქნებოდი სწორე? იმიტომ რომ კი რაღაც არის აშკარა ბოროტი, რაღაც აშკარა კეთილი, მაგრამ მე ხო პერსპექტივაში ვერ ხედავ. მე ხო სიფხეზე აგვიქვა ყველაფერს. ანუ ჩემი სიკეთისა და ბოროტების ცნობელობა არის იმდენად შემოსაზღვრული, რომ ის აღარც არის სიკეთისა და ბოროტების ცნობელობა. არ უნდა ვენდოთ საკუთარ თავს. გესმით, ამაშია საკმე. აღარ ლაპარაკობ იმაზე, რომ ეს არის უკეთეს შემთხვევაში, თორემ უარეს შემთხვევაში არანაირი სიკეთის და ბოროტების გარჩევის უნარი ჩვენ არ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს თავარი ორიენტირი ჩვენ ცხოვრებაში, ეს არის სახარება. და სახარების მიხედვით კი არ გამჯდით. ადამიანი სხვის სიკეთილი და ბოროტი კი არა, საკუთარი კეთილი და ბოროტი ვერ გაუჩვევია. არის ის ადამიანმა რა არის კეთ შემოსული აზრი, ან გულის სიტყვა კეთილია თუ ბოროტი, ვერ არჩევს. ადამიანი ამასაც კი ვერ არჩევს, სხვაში რა ხდება, ეს როგორ უნდა გავარჩიოთ? რეალობა კიდე ასეთია, ჩვენ სიკეთისა და ბოროტების თვალსაზრისითაც კი არ შეგვიძლია ადეკვატურად სხვისი შეფასება. აი ეს არის.